დაბადებას როზე იმოთ ქრისტეს, თქვენი დაბადების დღე არ უნდა იზეიმოთ სულიერი დაბადება, ერთია ფიზიკური დაბადება, მეორეა სულიერი დაბადებას. იმიტომ რომ სულიერი დაბადების გამო შევდივართ იმ ნეტარებაში, თორე ადამიანი ისეა შექმნილი, რომ არ გაქრება. ფიზიკური დაბადება აი აქ ჭირდება, შემოვდივართ და აქედან გავდივართ. მაგრამ აღრიცხვა წლისა ჩვენი შექმნისა იწყება იქიდან, დროის სივრცეში რო ვართ და მარადისობაში დრო როცა აღარ არის, აღარც გვჭირდება წლები, რამდენი წელი სავართ. 60-ში რო გადავლენ, დაბადების დღეების აღნიშნვა აღარ იქნება. აქ დროში ვართ ჩვენ და ამიტომ აღნიშნავთ. და ამას რელიგიური დატვირთვა არ მომიჩნევთ, იმიტომ ჭირდება დღეების აღნიშნვა, რამდენი და მჭაკიდე, რა დღეს რა გავაკეთე. და კარგად სწორად აღურიცხოთ ჩვენი რიცხვები 50 წლის ავართ, 60, 60. მერე რამდენი გვჩება? უფრო და უფრო უახლოვდებით. 70-თან მივედით, უახლოვდებით 80-თან, უფრო ახლოს ვართ, უფრო ახლოს. და ნებისმიერ დროს გაგვიხმოს. ღმერთი იყოს ჩვენი შემწედა, არის კიდევაც და მივიღოთ ეს როგორც ჩვენი შემწედა. ცხოვრებაც გაგვია, შეგვიმსუბუქდება. მან არ მოგვატყუა, გვითხრა, ძიმია ყველაფერი ყოველდღიურად. მაგრამ ეს მოსახთელი საპატიმრო ხანა არის. ამას ახლავს სიხარული ღმერთის, თორე ეს სიხარული თუ წაიღე, არა გაგვახარებს ამ სიცოცხლეებში. კიდე კაი ღმერთი არსებობს რა. არს დაიყოს რო იძახიან, არს დაიყოს ისე თვითონ ჩემზეა. ღმერთი რო არის ეს აპრიორი რა ვინ შექმნეს სამყარო? ვინ მოაწყო ჩემი ორგანო ესე? ყველაფერი როგორ აკანონზე მერათა, რაც საჭიროა ჩვენ ისეთ სმენა მაქვს, ისეთი თვალი მაქვს და ენტროპიის შედეგად რო ნელ-ნელა ნელ-ნელა მერე ემშვიდობება ამ სამყაროს. ეს ჩემი სხეულში გამომწყდეული ადამიანი და უნდა გადავიდეს სხვა სამყაროში. ასე რომ გაიხარეთ, გაიხარეთ, წინგველოდება ძალიან მაგარი რამე. ეს დროებით ცხოვრება არის. აქ მაგრად ნუ ჩაბეტონდებით აქათორე გაგიჭირდებათ რა დასვლა იქით, წივილ-კივილ გადახვალთ. მოვადრო რომ გაგიხმოს ღმერთი. ყველა გაიხმო ჩვენამდე. ველას გაიხმობს აბსოლუტურად ეს ერთადერთი ჩვენ აქ სასაფლაოზე ცხოვრობთ. უნდა დაიფლას ის რაც უვარგისია, უვარგისი შეეულია. მაგრამ შეეულში აღდგომილი სული ქრისტესთან დაბრუნდება. აქ არ მიღებული სული ქრისტესი იქით გადავა, გამიგე და დაიტანჯება. სადაც ღმერთი არ იქნება და სადაც სიყვარულში ჩართული არ ვიქნებით. ზღაპრებით თავი არ დაგიმშვიდოთ რა. ცათა სასუფეველი, ზეციური საქართველო, იქ გარდაცვლილები გვიყურებენ, აი იმის სული ცხონდა, აი რა, აი ესე შენ ვისი ცხონდა? ცხოვრებაში არაფერს არ აკეთებდათ და ქრისტეს არ იცნობდა, რა ცხონდა ახლა? ეს რაღაცა რა, სადღეგრძელოებია უცნაური, ხო? კარგით, დაგიმშვიდობთ, დიდი მადლობა მოსმენისათვის.